ბავშვისთვის მომისმინე ერთი წუთი. გვიშ ბავშვის ვიდეო რა დავდე და ყველამ ბებიას გავს რო თქვა, მაგაზე რა კომენტარს გააკეთებთ? ძალიანაც კარგი. მიხარია. ახლა მარტო ისე კი არა, რაფერ ქაქან ქაქანში უყვარს დაძინება. ბავშვი თუ არ ანჯღრიე და და რაღაცები ქუთაისურ კილოზე თუ არ ელაპარაკე ხმამაღლა არ ეძინება. ანუ სიმშვიდეზე ბავშვი თვალებს კუსავს, ანუ რა ხდება ეს სიმშვიდე საიდან მევიდა? იძინებს ხმამაღალ რაღაცა დედაჩემის შერყევებზე, ანუ ქუთაისურ სიმღერებზე, ქუთაისური აქცენტი. და დედაჩემს ამსგავსებს ყველა ბავშვი პირველად რო დაიბადა და ფოტო რომ მაჩვენეს, თავში შუბში ხელი შემოვრტყი, ეს დედაჩემი არის პატარა, ხო, ანუ ეგრევე პირველი დღე. რატო შემეიტყე რომ მიგატოვე და რატო მინდა? შენ რო გავდე, ჩემი ჯერ მე მინდა რომ გავდე ან ჩემ ქმარს. მე რო ისა რა ქვია, თუ მგავს გლახა? ეს შენ კი არ წლიანი სთორი ჩავიწერე 3 წლის სიგრძის, მაგრამ წამეშალა. თხოვდი დედაჩემს ბარგს ვინ ჩაალაგებს და გავიდი შენ ბოშ და ჯაგელაგოს რა. და მე ჩალაგებული ვარ ჩემი ერთი წელო. ფეხს მეთათუნებთ. ერთი პატარა ცელოფანი არის, გადავიკიდე ხურჯინი და საიდაც გინდა წავა. ამაჩა არ აგებიო. ამან იკითხოს ამისი პამპერსები, ამისი საჭმელები, ამისი ტანსაცმელი, ასე დასაწვენ, ისი ჩასაწვენი, ამის მურთაქა, იმის მურთაქა. მარცხენა მხრე და ჩაალაგო თვითონ. ვაჟკაცი. ადექი, ადე იცრე ე ადი. ხერზე ნაკეცები რას ნიშნავს? ბექი. დედა, ნუ აწვანე. ხერზე ნაკეცები რას ნიშნავს? აქანა გამოხეული ვართ ადელაში მეც შემცივ და წამევიფარე რატხას ესა რა აყუდებული.